როგორც ყოველთვის მოკლე ვიდეო მეგობრებო, სადაც ავიყოთ ნაიონიცებს, ნანმაგრებს, აი ესეთი ნაიონიცა და შემდეგი ნაიონიცა გადავხედოთ მეორე ნაიონიცას. Ликори. Как и то со слаби. Все цели. ძალიან მაგარი და ავიზეთ და ავიყვანეთ. Я отправляюсь в плавание. Ты со мной? Ликори скритоми. Разария, да, и? Новая член команда. Будешь в гавани, поговори с человеком по имени Варнава. Без базара, ძალიან გაძლიერებულია, შეგიძლიათ თქვენც ნახოთ. Ну, а ესეთი особи члены უნდა იყოს, თუ მინდა რომ უძლიერესი члены ქონდეთ. აი, კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ნახოთ. ესეც ეგრე. Мокле видео, да лайкет, да гамбуйте, ретархи.